როცა ქვეყანას რელიგიის პოლიტიკა არ აქვს და სხვადასხვა კონფესიის მიმართ მიდგომები ხშირ შემთხვევაში უსამართლო და მიკერძოებულია, ყოველთვის არის რისკი იმისა, რომ პროცესები ძალადობრივი და უმართავი გახდეს. ამას თუ დავუმატებთ ზოგიერთი დეპუტატის უმეცარ განცხადებას, რომ ქართველ და მუსლიმ ადამიანებს შორის არაფერია გასაყოფი. ძნელი წარმოსადგენი არა, რა მასშტაბის ცნობიერ, საგანმანათლებლო, კულტურულ თუ ქვეცნობიერ პრობლემასთან გვაქვს საქმე და იმის გააზრებით, რომ მათ ხელშია ხელისუფლება, ასევე ლოგიკურია არ გქონდეს მოლოდინი, რომ რისკები კიდევ უფრო არ მოიმატებს. წარსულმა გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ტოლერანტიერის რელიგიური გრძნობებით ქვეყნის შიგნითაც თამაშობენ და გარეთაც. ხელისუფლება კი ხშირ შემთხვევაში ცეცხლს თავად ანთებს და შემდეგ კი იმის და მიხედვით აქრობს, როგორც აწყობს პოლიტიკურად. როცა ინფორმაცია არ გაქვს და დეზინფორმაციის მსხვერპლი ხდები, ასე გაჩეჩებენ ნატოს წევრ თურქეთს მტრად და რუსეთს მოყვარედ. შენც ისტორიიდან გახსოვს, რომ ოსმალეთის იმპერიას ვეომებობდით, ის არ იცი, რომ ახლა თურქეთი საქართველოს მთავარი არა მარტო სავაჭრო პარტნიორია და ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი მთელ სამეზობლოში. დროების ჟურნალისტი ამ თემაზე მუშაობისას მარტო ბუკნარში ჩასვლით არ შემოფარგლულა. თორნიკე კვერცხილაძე იმ ადგილსაც ესტუმრა, სადაც ჩვენივე მოქალაქეები ყოველ პარასკევს წლებია ღია ცის ქვეშ ლოცულობენ და ივანიშვილის დაპირების მიუხედავად ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, რომ ნებართვის გაცემას და მეტიც საკუთარი სახსრებით ქართველი მუსლიმებისთვის სამლოცველო სახლის აშენებას პირდებოდა, ეს განაცხადიც მხოლოდ საარჩევნო მოხმარების აღმოჩნდა. პრობლემა კი იქაც და აქაც იგივე დარჩა და ეს პრობლემა მაშინ ღვივდება, როცა ვიღაც თავისი უტვინობით და წინდაუხედავობით თუ სრულიად შეგნებულად და ქვეყნის სამტროდ რელიგიურ ცეცხლთან თამაშს გადაწყვეტს. ქართულ მაჰმადიანთა სამლოცველო მეჩეთის აშენებაში მხურვალე მონაწილეობას იღებენ ქართველი ქრისტიანები და მეტადრე მათი სასულიერო მოძღვარი მღვდელი შავისშვილი და სხვანი. პატივი და დიდება მათ მოქმედობას. დიდი სიყვარულითა და მოწიწებით მოვეპყრათ ჩვენი ღვიძლი-ძმების სულიერ საუნჯეს, მათ სიწმიდეს და მათ სალოცავს. ღმერთი ერთია ქვეყანაზედ და ეს ერთი ღმერთი არის ყველასათვის. ეს არის ამონ არიდი 1915 წლის ქართული პრესიდან. მას შემდეგ 100 წელზე მეტი გავიდა. სეკულარული სახელმწიფო ვართ. კონსტიტუციაში ჩავწერეთ, რომ ვთანხმდებით აღმსარებლობის თავისუფლებას. არ ვჩაგრავთ უმცირესობებს. თითქოს გავმიჯნეთ რელიგია და პოლიტიკა. თითქოს. ბათუმში წვიმს. პარასკევის ლოცვის შემდეგ ბევრ მორწმუნე მუსლიმს დაუსველდება ფეხები. კონსტიტუციაში გვიწერია, რომ საქართველოს ყველა მოქალაქის ფეხი მშრალი უნდა იყოს. არა და აქ მეჩეთი უნდა იდგეს. პოლიტიკიდან რომ წავიდა ის ბიძინა ივანიშვილი მუსლიმ თემს პირდებოდა ბათუმში მეჩეთს ჯერ კიდევ 2012-ში. მზად იყო საკუთარი ფულითაც კი აეშენებინა. იცით ფეხსაცმელები რატომ არის ამოტრიალებული? იმიტომ რომ ბათუმის მერია მეჩეთის მშენებლობის ნებართვას არ იძლევა. 2017 წლის შემდეგ დავა სასამართლოშია. ქართველი მუსლიმი კი ისევ წვიმაში. ვითმენთ ამ ყველაფერს, მაგრამ ამ მოთმენასთან ერთად სამწუხაროდ მუსლიმ საზოგადოებაში ილექება ბრაზი, ილექება წყენა, ილექება მეორე ხარისხოვანი მოქალაქის განცდა. ეს არ არის მხოლოდ მეჩეთის როგორც საკულტო ნაგებობის თემა, ეს არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების ერთ-ერთი გამოხატულებაც და შესაბამისად ჩვენ ამას
შეუწყობთ ხელს აუცილებლად. ვიდრე საზოგადოება არ მიხვდება, რომ მე თქვენ ყველანი ვართ თანასწორი ამ ქვეყანაში და ეს გვიწერია კონსტიტუციაში და რა არის, ხო ჩვენ ხო შევთანხმდით ამაზე. თუ კი ჩვენ არ გვინდა ასე ცხოვრება, ხო მაშინ არ უნდა მიგვეღო კონსტიტუცია, სადაც წერია, რომ ყველა თანასწორია. არ უნდა მიგვეღო კონსტიტუცია, სადაც წერია, რომ ქრისტიანს და მუსლიმს ერთი და იგივე და სხვა კონფესიის მიმდევრებს ერთი და იგივე უფლებები. ხო, რახან ჩვენ ამაზე დავთანხმდით, ახლა ნება ვიბოძოთ და ეს ჩვენი მთავარი დოკუმენტი კონსტიტუცია დავიცვათ. ბუკნარში წიწვიმა. ამ სახლში ალაჰი უნდა ადიდონ. ახლა აქ სიცარიელია. ვინც უნდა ილოცოს ის ჩოხატაურშია მერიის წინ, სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულ ქართველ მუსლიმებთან ერთად. ასეთ გზას რომ მიხავს ბუკნარელი ტაძრამდეც და მეჩეთამდეც მარტივი მისახვედრია, რომ პრობლემა აღმსარებლობა კი არა, ხელისუფლებაა. ადგილობრივ მუსლიმებსაც და მართლმადიდებლებსაც დღემდე ერთმანეთის სიყვარული ათმობდათ და არა გაზი, რომელიც ბუკნარში არ აქვს. უბრალოდ გვინდა რომ ჩვენ და მშვიდად მწყნარად იქ ვიყოთ და ვილოცოთ და ეს ხალხი გვეუბნება რომ ჩვენო ბუკნარლებს არ გვინდაო და ვერ ილოცებთ აქო. ანუ მეჩეთი ვერ გექნებათ ბუკნარშიო და ვერ ხვდები რატო? ამ პასუხს ვერავინ ვერ გვცემს რომ რატო? ხო, თურქეთიდან ფინანსდება და მაგიტომ არ ვაძლევთ უფლებასო. ეს იქ ვიღაცა ეთყობა ცოტა ჭკვიანმა მოიფიქრა, რომ ეს მიზეზი გაჟღერდეს და ხალხი ამას დაეწინააღმდეგება და აყვება. მარტივი მისახვედრია რომ ბუკნარში ვიღაცამ თემა შემოაგდო და სოფელი წაირია ჟარგონისთვის ბოდიში. ვის ინტერესებშია პერიოდულად რელიგიური თემით სპეკულირება. ბუკნარში პასუხობენ რომ მესამე ძალის. ირიბად მიანიშნებენ თურქეთზე და არა რუსეთზე. როგორც ასეთ რელიგიურ ნიადაგზე მე 22 წელია აქ ვარ და ჩემ დროს არ ყოფილა, არ ვიცი. კითხვა გიჩნდებათ, რატომ ხდება თქვენი აზრი? კითხვა მიჩნდება კი არა, ამ კითხვას რო ვსვავთ და ვერც ვსვავთ წესიერად, ყველაფერი გვიყვანა აქამდე. ჯერჯერობით ისევ მუშაობს კრემლის პოლიტიკა. მოსკოვმა პატრიოტთა ალიანსის ძალის ხმევით მოსახლეობის ნაწილს ტყუილი დააჯერა, რომ თითქოს ყარსის ხელშეკრულებას ვადა გასდის და რომ გურია აჭარას თურქეთი შეიერთებს. ეს არის ტყუილი. რეალურად ყარსის ხელშეკრულებაზე ძალიან ხშირად არის საუბარი სწორედ რუსული პროპაგანდიდან გამომდინარე. რეალურად არავითარი ხელშეკრულებას ვადა არ არის ჩაწერილი მასში და შესაბამისად მას ვადა ვერ გაუვა ფიზიკურად არ არის ეს ნახსენები. თურქეთი არის ერთადერთი ქვეყანა, ვისთანაც საქართველოს აქვს მხოლოდ პოზიტიური, როგორც სავაჭრო, ასევე დიპლომატიური ურთიერთობები. თურქეთი არის საქართველოს ყველაზე დიდი მხარდაჭერი ნატოში და ზუსტად ამიტომ რუსეთი იყენებს ამ საკითხს თურქეთის იმიჯის დისკრედიტაციისთვის საქართველოში. სწორედ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც რეალურად ქვეყანაში სიტუაციის არევა აწყობს და ამ არეულ წყალში თევზის დაჭერის დიდოსტატი სწორედ რუსეთი არის. თურქეთს ხედავს როგორც დასავლეთის წარმომადგენელს და როგორც მის კონკურენტს ამ ქვეყანაში. შესაბამისად, საქართველოში სპეციფიურად პრორუსული პროპაგანდა და ჩვენ პატრიოტთა ალიანსის პირობებში ამას ხედავთ, მიმართული ანტითურქული ნარატივით, რომელიც არის ზუსტად ეს სულელური რაღაც. This is idiotic to even think about that Turkey, Republic of Turkey, can contest Georgian territorial integrity and sovereignty is idiotic. The words by the President of Turkey, His Excellency Recep Tayyip Erdogan, he said this from the United Nations. He went out and the General Assembly meeting and he said, we support territorial integrity and sovereignty of Georgia. ნიგზიანი, წინწყარო, სამთაწყარო, ჭელა, ქობულეთი, მოხე და ახლა უკვე ბუკნარი შეემატა იმ წერტილებს, სადაც რელიგიურ ნიადაგზე ხანძრის კერები გაჩნდა და ჩააქრეს. თუმცა ხანძრის საფრთხე მანამდე იქნება, ვიდრე ასანთი ხელისუფლებას აქვს, ხოლო მუსლიმი თემის მართვის მცდელობა სუსს. ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, არასრულწლოვან, მე-12 კლასეს და არა 12 წლისას. მე-12 კლასეს დაზიანებულია რაც არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ჩვენ მათ მშობლებთან ის ბავშვის ჩემი შვილი სკოლაში დადის და მათ მშობლებთან ახლა ურთიერთობა გვაქვს. ჩვენთანაც არის ის ბიჭი ოჯახში მშობელი მამა
დაზარალების ნამყოფი და ცუდი მოხდა რაც მოხდა, მაგრამ ის რომ სადღაც დავხდნენ და ქვა ჩაარტყეს თავში ეგრე არ ყოფილა. არავინ არ უშლის არავის ლოცვას, არავინ ძალადობს არავისზე. ამას ვიძახით ჩვენ, მაგრამ ეს არ შუქდება არსად. ძალიან გთხოვთ რომ ჩვენი ხმაც მიაწვდინოთ. იქ სადაც მართლმადიდებლები და მუსლიმები ერთად თანაცხოვრობენ, მართლმადიდებლები მიიჩნევენ, რომ მუსლიმებს არ უნდა ჰქონდეთ იმდენივე უფლება, რამდენიც მათ. ყველგან, სადაც რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირება მოხდა, მიზეზი ძირითადად უთანასწორობა იყო.